პოსტივის ვიდეო კონკურსი დაიწყო და გვაქვს შედეგები. შაბათს დადებულ ვიდეოებს ორშაბათის 12 საათამდე შემდეგი რაოდენობის ნახვები ქონდა. ჩვენ ქონდა 16000. 22000. 37. შენ ვიდეოს რამდენი ნახვა? 55000. 65000 თქვენ ვიდეოს? 66000. 66000 და შენ ვიდეოს? 98000 თრავამეტია. ნუ ავი, დაშ დაუკარით. მოველოდი ამ შედეგს, უფრო მეცაც მოველოდი. ხალხნო, გააქტიურდით. მინდა გითხრათ კიდევ ორი მონაწილის შედეგები, რომლებიც აქ არის იმყოფებიან. ერთი არის რამაშ ხიკვაძე, რომელმაც დააგროვა 53000 ნახვა. და თემურ ლოლაძე ისლანდიიდან მან დააგროვა 30000 ნახვა. კარგია, კარგია, კარგია. ანუ გამოდის რომ ჯამში ქონდა დაახლოებით 400000 ნახვა ვიდეოებს, რაც დამიჯერეთ, კარგი შედეგია. აუტსაიდერები გახდნენ ვატო გომარელი და გივი მაღრაძე, მათ ქონდათ მხოლოდ 9400 ნახვა, დანარჩენების გასახარად დავარდნენ ეს კონკურსანტები, თუმცა ისინი მუდამ დარჩებიან ჩვენს timeline-ს. ახლა გადავიდეთ ამ ეტაპისთვის მთავარ მომენტზე. მე შერჩეული მაქვს თქვენთვის თემა. თემა არის ყუილი. ესე იგი, ჩვენ წინა ვიდეო არ გამოგვივიდა როგორც მინდოდა, თუმცა ახლა კიდევ რომ ამას აინტერესებს და კარგს გადავიდეთ და მოგატყუებთ ბევრ ამას. ამ თემასთან დაკავშირებით არ ვიცი, ჯერ რა უნდა გადავიღო, თუმცა გვერდავით რომ იმაზე კარგს გადავიღებ, ვიდრე აქამდე იყო. რამეს მოგატყუებთ? რაღაცას მოგატყუებთ. ცოტა ისე კიდე რა შეგვიძლია. რაღაცა მოვიტყვე. დამიჯერეთ 250000 ნახვაზე ავალთ. ჯერა? არც მე, ეგ ატყუილი. პირველ რიგში მადლობა ჩემს ფანებს და გულშემატკივრებს და ნაცნობებს და ახლობებს. სხვას ამ კონკურსში გამარჯვებისთვის არ არის აუცილებელი მაღალი ხარისხით გადაღებული ვიდეო. არც ყველაზე კრეატიული, არც ყველაზე სასაცილო ჭკიანური, გიჟური, გულისამაჩუყებელი. აქ მოიგებს ის, ვინც ყველაზე მეტ ადამიანს აყურებინებს თავის ვიდეოს. ამოცანა ვიდეოს ნახვები და არა მაყურებლის სიყვარული გაზრდა, მათი დემონების ამაღლება ან დახვეწა. თუმცა იმედი მაქვს, რომ ზუსტად იმ ვიდეოს ეკრება ყველაზე მეტი ნახვა, რომელიც დაგხვეწავს და აგვამაღლებს. თუმცა ერთი მაგის დედაცვატირი რა. მიდი 5000 ლარი მოიგე და გადაისხი თავზე ევროპაში, რა. დავიდა! აუ, რა რაღაცა ვიქნება ეს ფოტო, დავდოთ მართლა.